ჯანაცვის სამინისტროს მონაცემებით, ფაზის ზედა ზღვარი კიდევ 7000-ზე მეტ მედიკამენტზე ამოქმედდა და წამლები 40%-ით გაიაფთა. გურჯაანელი რესპონდენტების დაკვირვებით იკლო თუ არა მედიკამენტებზე ფასებმა ჩვენი გამოკითხვა. იყო ერთ პერიოდში დაუკლეს ფასები, მაგრამ ეხლა ისევ აეწია. არის დღეები, როცა ფასდაკლებებია, მაგრამ აი ეს წერია. ანუ თქვენი შემოსავლით წდებით იმ პრეპარატებს? შეძენას რომელიც განმავლობაში ვერა. ალბათ რაღაცა უნდა შეეზღუდო, რომ რაღაცა იყიდო, წამალი აუცილებელია, რომ ეყიდო. სხვა რამის უნდა შეეზღუდო რა. ეხლა ვიყიდე ბავშვისთვის რაღაც ანტიბიოტიკი და გადავიხადე 15 ლარი. ნუ არი, ამობენ გაიაქცო, მე არ მიღინე მონაკონსტანტი გაიაქცო. არ შემცირებული, არა, პირიქით გაზრდილია. მაგალითად მე აი გულის სამლებს ავყიდულო, ყველა ჭიყვის სამლებ. რა ვიცი და ძალიან მერ გადასახად ვიხდი, ღერ ვიტყვიან, არაფერი არ არის შემცირებული. ცოტა რაღაცას მითონ დააკლები როგორც პენსიონერი, მაგრამ ფაქტიურად ის არის. ძვირია მაინც ყველაფერი. პენსიონერებზე გვაქვს ცოტა შეღავათები და ესე ძვირია. ძვირები აბარა არის წამლები. წამლები უნდა იყოს ხალხი ავათარი და უნდა იყოს ნაკლებ ფაში, ან კიდე რა ვიცი, ეგრე ესე.